ჩემ ცივდა. ჭიქები მოიტანე. საღამო მშვიდობისა. ცივა. საღამო მშვიდობის. როგორ ხართ? როგორ გიკითხოთ? როგორ ბრძანდებით? ბრძანდებით. ოგოა ხართ? ოგოა ხართ? როგორ ხართ? ოგო ხართ? კაკათა ხართ? ეგ გახსოვთ? რა? ხალხო. ოგოა ხართ? თქვენ გეუბნებით. კაკათა გახსოვთ? ხართ? როგორ ხართ? გიორგი, აი პარკი. პური მოწიე დედა ის. მე პარკში რა პონტი შიდებს ეგ? ეს იგავს. ვერ გავტე ხა მიდი რა დანა მოიტანე და დაგვჭერ. გეხვეწები რა უკან დედი ქენი რა მიბრუნდი რა. წარმომავლობა არაწერია საერთოდ. ოგო ხართ, როგორ გიკითხოთ? მე ვიცი, როგორ ხართ? გიგა. აა. გიგო, რა საყვარელი ბიჭი, გიგა იყო. არა კაცო. ოგოა მაგაზე არ ვიძახი მე. აბა და შენ ვიზე, მე რა ვიცი, ეგ არ ვიცი. პარკიდან ამოიღეთ ის ისა რა, პარკი. აბა ვიზე დედა, მე არ ვიცი. რაზე ამბობ? ტიკტოკში იყო ხოლმე ადრე. აა. ის რო არის აქვე, არ წახვიდე არ დამტოვო, ხო ხო იცი სიმღერა. აი მაგაზე იმას აშვებდა. მღეროდა და როგორ ხართ იძახოდა ბოლოს. ვიცი. 2020 წელს მოდაში იყო ეგ. თუ უფრო ადრე მე მგონი. თუ არ ვცდები. ზუსტად არ მახსოვს. აჰა. მე რა ქე? რაღაცა იქენ აღარ არ გვაქვს ჩვენ რა. მე რა ვიცი, არ ვიცი. მე არ მინახია მე შეეწყები და მივიდე ერთი. ხალხო. ე ტიკტოკი არის მოკლედ. უი, რა კაი თემა გვაქვს რა დროი ტიკტოკია კაცო. რა გახდა ესე? ნანუკამ როგორ კარგად გაიმარჯვა? ცუდად გამარჯვებული ვინ გინახია? მალე შიკოვდი ნანუკას და გაიმარჯვა. იმხელა ვიყვილეთ რომ ისე გამეხარდა. ხალხნო რომ რა ვიცი. ასე გეგონა მე მოვიგე მეთქი აი ისეთ წარმოდგენა. გადავივლე. მომეცა იმას თუ გავხსნი თითი მტკივა, აი თითი მტკივა ხალხო რაღაცაზე. შუა დღეზე ისე აღარ ცოტა უნდა ეს დამისხი რა ოდნავ. რანაირად ასხა გიორგი, ასე გონია ის არისო რა ქვია. უპრაგო, აღარ მინდა მეტი რაღაც ასხაო, აღარ მინდა. მომეცი. როგორ მოხდა ის გამოვიღე? ჰა, ის ფანტა არ იყო რომელიც მე მინდოდა. ეს გავხსენი და დავუსხმო. საით მანქანაა ხალხო ჩართული? ხალხო გალღვა და ვეცვი სარეცხის მანქანას. ძალიან მწყურებია, ხო იცი შენ? კი. მართლა აი დამსახურებულად გაიმარჯვა ნანუკამ. არც იმაში იყო აუთსაიდერებში. მართლა იყო. და ძალიან ის იყო, კაი. გუნდს უთსაიდერებში არ იყო. ჰა? გუნდს უთსაიდერებში. არა, გუნდს აუთსაიდერებში არ იყო მართლა. ხალხ წინაზე იყო? დეისვენა ყურებმა. ნეტა ის როდის იწყება ის რაღაც ახალი გადაცემა რო იწება? რა. მეგონება ძალიან ეთამაშეს შაზამს თუ რაღაცა. ძალიან უყურებ ახლა შაზამს და იმაზამს. ჰმ? არ უყურებ და წვი დაიძახ. ვინა? შენ. რა იცი რომ არ უყურებ იმას? რა დატონებული ხარ? ვიცი. რა ტელეფონში არ არის? ცეკვებს არ უყურებ, მაგრამ. გიორგი, ერთი შეკითხვა მაქვს. ოქროს ძღილაკს რომ მიიღებ, ოქრო ვერცხლია, ოქროა და კიდე რა არის? და ის არა ქვია ბრილიანტი. ოქროს ვერცხლის ღილაკზე რამდენი გამომწერი უნდა ყავდეს, ვთქვათ, რამდენი ფოლოვერი? 100,000 მგონი. არა, 100,000 არა, 100,000 იმაზე არის, ოქროზე. 1 მილიონზეა ის ოქრო. აა, 1 მილიონზეა? ხო, 1 მილიონზეა, ხო. თქვენ ეს კიდე. ხო, თუმცა 1 მილიონზეა, ხო. იცი, მარტო იმაზე არ არის. იცი რა უნდა თქვა? თურმე, დღეს წაღან მოусმინე მე დინით. ტელევიზორში მოусმინე მაგაზე საუბრობდნენ, რომ დარღვევები არ უნდა ქონდეს YouTube-დან. აი. მუსიკები არ უნდა იყოს და YouTube დარღვევას თუ არ შეგამჩნევს და არ იმას ქმნის, ხო? ეცდება რომ გაგიკეთოს ეგ სიურპრიზი. იმიტომ რომ დარღვევა არ უნდა ქონდეს არანაირი. კი არ ეცდება გაგიკეთებს. კი. YouTube-ს არ უყვარს უმსგავსო რაღაცეები, აი მუსიკები არ უნდა ისმოდეს და აი უნდა მიყვე შენ იმას იმ მდგომარეობას, რომ აი ცუდი არაფერი გააკეთო. იმის ალგორითმს უნდა აყვე YouTube-ის ხო რა. და შენი შნები რო არ გექნება, თავისთავად მოგცემს იმას. არ უნდა გაგაყვითლოს, არ უნდა გაგაწითლოს. თორე მერე დროთა განმავლობაში რო გახო რა ქენი დედა. რაზე მედი კაპლი დალიე. არ მინდა კაპლი. ან კორვალჯი. რაზე? არ ვიცი. აი და რაღაც. წადი კორვალჯი მოუტანე დე. ეგ რომელია? აი ყავისფერი მაშია. ის იმას რა ქვია, ყავას რო სვამ გვიან ხო იცი შენ არ გიხდება. ყავას კი არა, თაფლს აჭამს. ხო უნდა ითაფლით შვება. რა შემჭამე შემწეა. რაც კი უნდა იყოს ნელი არ შეიძლება. არ მოგეშვა? მიდი ეგ წამოუღე. და მიეცი და. სად წავიდა? აი ეგ არის, მიდი. გული აუფრიალდა უბრალოდ. აჰა ეს. კორვალჯიო თუ რაღაცა რა ვიცი. მომენტში იცი ესე ეგრე აფრიალება რაღაცნაირად. ცოტა არ მოგეშვა? მოგეშვაო, რა ვიციო, რა ვიცი. ხო და ეგრეა ალგორითმია ეგ. მოგეშვა ცოტა? კი არ გაიწრე მოკვდე. არ მოგეშვა ცოტა? ჯერა ჩანიყლაპია რა მომეშვა. კორვალჯისაც დაგალევ, კორვალოც.. თავით ხორაქ კი ვარ. ხო, ზონა წვევი ეს ცხიყინს. ცხიყინს და მაწყევიეს რაღაც ნაირად. კიდე? ჰა. ნაღების არის და ლიმონის სუნი რატო აქვს? არა, ლიმონის გემო არ აქვს დე. ნაღების არომატი თორემ გემოთი ვარ. ხო და მერე ლიმონის სუნი არა აქვს. ნაღების გემო აქვს. მადანას ცხემ ხო არ იმას ქნა კი? არა, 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 ის ანუ ვერ ვიყავი კარგად და მერე აღარ თქვი რა ვიცი. აღარ უნდა დაგელია იყავა რა. ყავა არის გრძიან. არა დედა, არ შეიძლება მაგას აქ უნდა გაკეთებული, ჩვეულებრივი უნალე ხო ყავა აქ გაკეთებული. ხო და არ ვანგა და იმიტომ გეუნები, ეტყობა მაგან გიქნა. ღამე იმიტომ არ ავსა საღამოთი. ჩვეულებრივ ყავა აქვს, ხო? ძლიერია. მოსვი კიდე წალი. აბა. მე წეღან ვეღარ თქვი, მაინდამაინც გული უნდა წაგივიდე ეს ადამიანს. ჰა? წამალი არის და გალევინებდი. აღარაა. საყიდელი გვაქვს. ერთი ცალი აღარ არის, ხო? ერთი ცალი იყო და ხო იყო და კორვალოლიცა მაქვს. ვალიდოლიცა მაქვს. დღეს ისიც არის, რა ქვია. გაბუნიასო. გიორგი გაბუნიას. ცოტა არ მოგეშვა მაინც სულ ოდნავ. ეგ ძლიერი წამალია სხვათა შორის. კორსისზე? ხო, ეგ კაია. ისე მეც არ უნდა დამელია ის საღამოზე, იცი? მე დღეს ყავა არც მაქვს გუნი დალეული. არა. თუ ოლასთან არ დავლივი. რძიანი ხო დავლი. მე საღამოზე დალია რძიანი. ხო, რა არის მერე ახლა საღამოზე. ორი წიქა ჩემთვის არაფერი არ არის, არა მთავარია სამი ოთხი არ დავლიო გიორგი, თორე ორი არაფერი არ არის. უკვე მეოთხე, მესამეს რო დავლე, უკვე საგრძნობად მატყობიებს რო არ მიხდება. რა? არა, ეს რა? მური, მური. მოусვა მე. გახსენე ეს რა. მას ხო? ბებო გამოაჩინეთო ის არისო. მაშინო. ვინო? ეს ვიღაცამ ერთი გამომწერია ახლა ზუსტად სახელებს ვეღარ მიმახსოვრებ ახლა სულ ყველას, მაგრამ და და ჩემი გამოჩენა. ამდენ სახელს რას დაიმახსოვრებ? ჰა? ამდენ სახელს. 3000 ადამიანის. 3000 რაღაცა არის. აი ქურდუკებსაც იმავს ვქენებ და მაგარი სიცივეა რა უბედურება ხდება. ირგვლივ ყველგან თოვლი. დედა აჭარაში როგორი ადამიანს სახლი ყველაზე დიდი თოვლია მაგ. ჩამოენგ. ხო, იმაში მე გურიაში. ქოხში კი იყვნენ შენ ძვლები ჩამოეყარათ იქ კრიშები. გარეთ იყო გამოსული და ნგრევი ვიდექით ადრე რო თოვლობა იყოს უკრიშაზე ვიყავით. შევიდოდით ეგ ჩვენ დედმამის ხო? ტექნიკაო და იქ ტექნიკა რასავა კრიშაზე. სახურავზე. ტექნიკამ შეიძლება მოგიყვანოს ყვარელზე, მოგივიდეს იქ გზაში და იმაზე გაგიყვანოს და რა უნდა გითხრათ, იცი ხალხო, რომ თან გურიაში ხის სახლები რო არის. ხო. ხის სახლებია, ის ხის სახლი ვერ მძიმეა მძიმე არის თოვლი და იმიტომ. ისე აი ახლა კაც ცოტა თუა მძიმე თოვლი იყო საერთოდ. სხვათა შორის, ხო. ერთი ბეწვა იდო, აი ამ სისქეზე იდო ერთი ბეწვა და გარეთ რო გადიოდი ჭრაჭუნობდა. დღესაც თოვდა ხალხო. ახლა ირგვლივ არ ითო უყურე რა ვქენი ახლა მე. დაინახე. რა გააკეთე? ერთ ათეფსე მინდოდა აქანა დადები და აქ დავდევი და პური აქ დავდევი. ივანე სად იდგა თოვლზე? დაინახე კრიშაზე. არა, საერთოდ უნდა. გარეთ გამოვიდნენ გაზის გასათიშად და სახლი ჩამოენგრა დეცათ ზედა. წყლები ვაიმე დეთი ღმერთო გარდა. შიგნით მოყვნენ? რა ვიცი, რაღაცა ეგრე გამოაცხადეს, კარგად ვერ მოусმინე. რაღაცას ვაკეთებდი და უცბად ყუთში მომესმა. და ის არის, რა ქვია, მგონი გარეთ გამოვიდნენ გაზის ტკაცუნი გაიგონეს და გაზი არ აფეთქდეს, ალბათ გაზი ქონდა თუ რა იყო და მოკვდა ადამიანი. ადამიანი ორი თუ ერთი აღარ მახსოვს ზუსტად. საწყლები, აი რა გისხვერპლავს არ იცი კაცო. თოვლი, თოვლი არის საშინელება. წერა არის ეგა. ახლა მართლა სიტყვაზე ავიღოთ ხალხო რა უნდა გითხრათ. ყველაფერი ამ მთავრობას რო დავაბრალოთ, მთავრობა რას გიზავს ახლა მითხარი? კი, წრედავს გზებს. ყველანაირად ეხლა სპეციალურად სპეცნაზი გაუშვეს იქა, რომ ხალხს დაეხმარონ და გადმოიყვანონ ეს ხალხი, რომ თუ არ გადმოიყვანეს, უფრო მეტი მსხვერპლი იქნება. ხო, რომ ძალიან დიდი თან ამატებს და ამატებს. ჯერ კიდე გამოცხადებულია თოვლი. ხო, და აი ძალიან საშინელებაა და მთავრობა ახლა რა ქნან მართლა მთავრობა მართლა გაფრთხილება მოვიდა 112-დან. ყველაფერი მთავრობას ბრალდება და მართლა ამ მთავრობამაც რაღა ქნას, კი, ელემენტარული რაღაცას ხო, შეეფარება. ბუნებამ რა უნდა გააკეთოს ბუნება. აი ამ ზაფხულს ჩვენთან წინა ზაფხულს წყალი იმნაირი წყალდიდობა იყო, სახლში შემოვიდიოდა აქანა წყალი. გარეთ ვიდექი ჩვეულებრივად და ისინი ხალხო თუ გახსოვთ, კორპუსები რო ჩამოირეცხა. ლიფტებში რო წყალი მოდიოდა. სადარბაზოებში ზეოდა. ხო და მართლა არ შეიძლება საცოდავი ის ადამიანი როგორ სახლი ტკაცუნობდა, ჩამოინგრა. ვერ გაუძლო იმას რა ქვია. მე რა საშინელებაა. ვაიმე კაი რა გაჩერდით, რა ნუღა ლაპარაკობთ მაგაზე გაჩერდი. არ ნერვიულობდი, გული ცუდად მეხდება. გაჩერდით. საცოდოობა არის, საწყლებია პა. არაფერი კლავდეს და დაგეცა ის და სიკვდილის ქვეყანა გახდა სხვათა შორის საქართველო ნამეტანი. კი. რამდენი ადამიანი გარდაიცვალა ამ ბოლო ხანებში. აი საცოდაობაა ღმერთო. ღმერთო რა, ყველა კარგად ამყოფე რა, არავის ცუდი არაფერი არ უნდა იყოს რა. არ შეიძლება ძალიან საშინელება მდგომარეობებია. კიდე ის ბავშვები რო ჩავარდნენ იმ იმაში. თამაშობდნენ რო იქ. კი, მოდის რა გითხრა. თურმე ჯარს კი არ იმას ასწრებოდნენ. დედა. რა თქვი? დედა. ჯარს კი არ იმას აშვებოდნენ ეძებდნენ თუ. აბა. ბაბუა ამი რა ლაპარაკაო, მეც ეგრე მეგონა. ტელევიზიამ არასწორად გადმოსცა. რაო? ისაო თამაშობდნენო იქვეო. ხო, ჩაცვინდნენ. და იქ მივიდნენ, ბურთი მისულა იქ. გადაუგდიათ და ჩავარდნენ შიგნით. რამეთი დაასხი თასი კურდღლით. ჩანს. გამოჩნდა. დედა. ო დედი. ხარ. ჩემდე რა არ მე რა აქ რა ზოგი. აქ. ჩემდე რა. თან იმას მაგ 2000 მაქვს შექარგული რა ვერ. ხელი ტკივა. ა. ხელი მტკივა. რა ტკივა? ხელი. რა ხელი რაღა მაგათკივა? ჰა, ხე რო უტყამ იმას ხო? ჰა? უროს რო უტყავს, აპა ხელი ეტკინება, აპა რა იტკინებ ხარ. არა რო უქაჩუნებ. ე, უყურე. ძარღვი ამოვიდა ზემოთ. აბა. აი, დამანახი აბა. აი ესას ტკივა, აი ეს ადგილი. ძარღვი არა გაქვს. ძარღვი ამოვარდა როგორ არა ეხლა. ნელა დედა, რა საშვები? შენ რო აგერ მიდე ფეხი. გაიხედე წინ რომ მიდიხარ. და რა გიქნა? გაიხედე რომ მიდიხარ მე შენც კიდე. რა და არ ვზივარ, ასე მედო ფეხი და მოხვედი ჩემთან ახლოს და მე რა გიქნა? მავისთან წავიდე ვერიკო. ე. ფეხი ნორმალურად მიდეს და აი იქ არ მიდეს ფეხი მე. ახლა გამოუწიე. სკაფთან იმასთან მიდეს, მაგიდასთან ფეხი. რო დაბანდალებ შექარო შენც. არ უნდა მაგდენი. მე თუხ იწევს. ჰა. მე ფახ-ფახს იწყებს. შეერჭო. ნელა. დედა. მაშინ. ცოტა ხომ მოკეცდი? აბა წეღანა რო ო შენ ცივდა. წეღანავე ვიმჩნევდი და არა ვთქვი. ეს ყოჩაღ მერე, ბრავო. კოჩაღ რო არა თქვი. არა გამივლისო და გამივლისო თქვა რა გამიარა. გამივლისო ალბათ იძახოდა რანაირად გაივლის ადამიანი. აი მე რა ღმერთო დიდებულო. ჰა. ესე ისე ხან ისე ხან ასე. დავიღჩე დღეს მთელი დღე რა ჯანდაბა მეცა. დალიე წყალი. რა იმასთან რომ მიდიხარ ხოლე გაგიწყდება შენ. მე არ მახველებს ახლა. ვა. დავიღჩე ხალხო დღეს. ხო და ეგრეა ცხოვრება. არავინ არ იცის ვის რა მოგველის, ზოგი თოვლი თაყვდება და ზოგი რითი. კაია თოვლი, მაგრამ ეს უკვე ძალიან ზედმეტია. არა იცი რა არის ახლა, რაღა იმხელა იქ მოთოვა კაცო. ამ ბუნებამაც გაანაწილოს. გადაანაწილოს ისე ქნას. აქაც მოთოვოს, იქაც მოთოვოს. აბა რა კაცო, რაღა იხარხსა კაცო. რა რა ვიცი მე რა ხდება მე არ ვიცით არაფერი. ეს კომიქსი ჩადევით იმაში. ერთ მეტრს იმას გებო, ნუ აშრიალებ, გეხვეწები მანდ. ხო არა არა. პური გინდა გიო კიდე? არა. მოდი ჩადე ბარე. ისე ჩავდოთ ხო აღარ არის. ხო, კაი. ხო და დალოცვილი ბუნებაც და რა ვიცი მე, ყველაფერი მომწპარია, რა ვიცი. ხო მეც ეინა მცხვას დავჭრიდე. წარმომავლობა ვერ გავიგე რა მცხვარია. არა წერია რა. არა. ვაიმე რა გავქნა, ხელი მტკივა. მე დოკი ყოფილა. ესეთი რა რა პუნქტშია? აქ მაგ სისხე. მაგ სისხე? სისხე კი არა. სისხე რა გავხენო რა. აბა რა ხო სქელი არ უნდა იყოს? არა რაც. აბა რა უნდა იყოს? რა დედა? შენ რა ხარ ახლა? როგორ? სქელი რა ის თხელი არ არის არაფრის გემო რო არა აქ. რასა დედა? მე დოკიროა მეორენაირი მრგვალი. არა, ის კაია. ის ჯობია. მაგრამ მომწონს მე. არ მომწონს კაი. რაც მოწონს იმას აყიდულობ შენ. ის მედოკი არ მომწონს. არაფერი გემო არ აქვს. ცარიელა ის არის აქვე, კრემი არ აქვს იმას არ. რა, მე არაფერი მithქვია კაცო. თვითონ არ თქვა რა პონტში არის მსხვილიო და პარა უნდა იყოს. მე რა შუაში ვარ? დღეს ძალიან რაღაცა მაქვს მე საქმე. რა? არ ვიცი რა ჯანდაბა მე. ეს უფრო მშრალია, ის ჯობია. დედა მოდი. ეს ასე რა უშავს. ა? აიო. არ ვიცი. მშრალია? არა, ძალიან არა, მაგრამ იმას ნამდვილი მედოკის გემო აქვს და ამას არა აქვს. წინაზე რომ მოვიტანე რაღაცა. ის ნამცხვარი. რაღაცნაირი გემო ქონდა იმას. ნე, ჩვეულებრივ. გაბრიგინებული იყო. ხო, მაგარი ქენი. მაგარი იყო და უშნო ის რაღაცნაირი ნამცხვარი იყო. წინა თუ რომ მოიტანე. ხო. ხო. რაც არ ვიხარ ბებო მათ. მე რა იყო რა ნაირი ნამცხვარი იყო რა ვიცი მე. რა ვიცი. ამიტომ დედა შენი აღარას გვიცხობს. ვა. კარგია დედა. ცოტა იყოს და მერე და რატომ მტკივა ხელი რა არის? მე კიდე ერთი თი მტკივა. რაზე მტკივა? ჭამე და ჯექი. რა შენ შენ ჩეხე. ჭამე და მერე იმას ქენი, რა ქვია, დაიბანე. გადმოაქვს გიორგი. რა გადმოაქვს? ის დარჩენილია, რა გადმოაქვს? კი. ჩვენ გრები. რა თუნდა ნამცხვარ მედოკს ჩანგალი. გეხვიწები ეს ჩანგალა მომაწოდე რა. მოდი. ძალიან ცუდი სიტუაცია. შენ გინაცვლოს ბებო. რა გიშ ბებო, დადულებში დუდუ. უი ხელში არ უნდა მომეცა. რატო ბე? არ შეიძლება და იმიტომ. რატო? რა? რა ხდება? სად მოიგონებ ხოლმე შენ? ხელგენ ხელში არ უნდა გადასცე. რა არ დადო და ისე აიღოს. რაზე უი? თვალში კიდე მოვიკარი. ჩამომისხე ეს წყალი ეგა. ჭედე. ახლა ყელზე. ჩვეულებრივ წყალი მოედი ნელა. არა. რა გეცაყე რა. აჰა. მე არაფერი. რა ჩვეულებრივი? არა. ჩვეულებრივ წყალი მეეცი მეთქი, ის არ შეიძლება გაზია. ისე ყელზე დამიდა გადგება. ესეც მშრალია, მაგრამ იმ ამის წინ რომ მოიტანა ის უფრო გლახა იყო, ხო? აი იქ რო იყიდება, იმას ნამდვილი მედოკის გემო აქვს, ამას ნერვები მომეშალა. რა არის ეს? მე სოდის გემო აქვს. მერე ამოვიტანოთ. ერთი მოვიტანოთ. აუ სოდის გემო აქვს ხალხო. სხვა ჩასვას ვერ. ხო? მომეშალა ნერვები რა. კაია. მეც მოვიტანე ყველაფერი. გლახა არის რა არის? იქვე უნდა დავაგემოვნო ალბათ. არა, იქვე უნდა გავსინჯო ხოლმე მეორედ. უნდა გავაჭრევინო. მე? ჰა? ხო დატოვებ გლახა რო იყო. კი. ეგრე სად არის? ნამეტნავად მომატყუეს. რა იციან ახლა იმათ რა ავიღებო ეგ გამყიდველი რა შუაშია იტანი ის. მე გამყიდველს ვინ აბრალის? არა, ისე. ვინც დაამზადა. ხო. აგი ამოგიჭრა. ჭამე. არ მინდა. გამეშალა ნერვები. კიდე თქვი. აგიშალა ნერვები რა შემოდიოდი აქ. მომიშალეს ნერვები რა შემოდიოდი აქ. მომიშალეს ნერვები რა ვსყიდულობდი საერთოდ. ბელგიური ვაფლი მეყიდა ისევ ჯობდა. რა არის ბანო ბელგიური ვაფლი? ბელგიური ვაფლი? ვაფლი ოღონდ ბელგიური არის. რო გასჩუნდით გიო, ჰა? ზოგი ამას ის შეინახავს. რა ფილმი გინდათ ეგ? მე რა ვიცი. ზოგი კი შეინახავს. ე რა თქმა უნდა რომ შემინახო რა. აი მაშინ რაღა უნდა ჩადო? კონტეინერი არ არის, ამაში ვერაფერ ვერ დადებდა. ეს ალბათ უნდა ამოაბრუნო ასე და აი ასე. და ასე უნდა დაახურო მერე. ხო რა. ასე. არა და რო არ შეიძლება მერე ამის გამოყენება თუ იცი რა. მე რა ვიცი კაცო. მე არ ვიყენებ და ვინც გამოიყენებს თავისი არც ნაყინის იმეების. როდის ვიყენებ მე არ იყენებ ხო შენ, მაგრამ ზოგი ხო იყენებს, ზოგი ინახავს. მე ეგეთი რაღაცები არ მიყვარს. აი რაც არ გჭირდება, არაფერი არ უნდა შეინახო. მართალია. მართალია, მართალია. უსარგებლო რაღაცები. კიდე მორტყმა უნდა და ჩემ ხელს. ხელს კიდე მორტყმა უნდა დათქო. ხო. ოი დედა. ხალხს მოდაჭამათ. ხალხნებო. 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 ჯამაათნებო. წუხელი ხალხო ისე მალე აიტვირთა ვიდეო? რო რა ვიცი. გაეცხილია. სად არის გითხრა? იცი გარეთ დავინახე რომ შემოვდიოდი, გარეთ გავიდა. გარეცხილი იყო, დილას აქ არ იყო, აქ შეაგდე? არ იქნება გარეთ. არა, მად არ აქ მიგდია მე დედი. აბა სად წაიღე, მე არ ვიცი. დილას იქ ჩავკეცი. მე არ მინახია მაშინ. არ ვიცი, მე დილამდელი არ ვიცი ეფეთში რაზე არის ასე მოღრეცილი? რა მოღრიცა? მე რა ვიცი. მე არ მინახია, არ ვიცი ნელი. ო მეძინება ხალხო. რაც არ მინახია, არ მინახია. ხო მე არ ვიცი. ისე დილას არ ჩავკეცი და ცოტნე მაშინ კი წაუღია ის. აბა მე თვალით მეტოქი არ დამიგანია. გარბოდა თქო გარეთ გეუბნები წეღან. არ მინახია მე. აი რა გერა ხელში მიჭირავს და ხელში მიკავიაო და იმას ეძებს. არა, იმაზე მედო რა ქვია. მეორე იმას. და ბოლოს ძირში. არ ვიცი, რაღაცა ისა მომიგდო იმ დღეს ვიდეო. ბავშვს სათვალე თავზე უკეთია და სათვალეს დაეძებს სახლში. ხო. რა, სად არისო? ვარ და ცხენს დავეძებ, არ გაგიგია. მართალი. ა? კაცი ის არის რა ქვია. ვაშლზე ზიხარ, არა, ტყემალზე ზიხარ, ვაშლს ჭამ და ტმის კურკებს რო ისვრი, ისე მოგივიდა ახლა შენ. რა ვიცი მე არ არა, ბალზე არის უფრო სწორად ეგ. ნაღდად არ მიღია მე. ხო. გასარიცხი არ იყო მანდ ბალზე ვზივარ და ტყემალს ავკრებ, ჰა? მადანა რო ბალზე ვზივარ, ტყემალს ჭამ და ატმის კურკებს ვისვრი. ხო ავიღე მე და აა აქანა დადევი. გუშინ რო და ხელში მიჭირავსო რა. იმის არ იყო ზიბაღის, სათვალე თავზე იკეთია და სათვალეს დაეძებდა სახლში. ესე აი ეს ადამიანს აი რაღაცა შეიძლება იქვე იდოს, მაგრამ ვერ დაინახო ადამიანს. ეხლა ხელში რომ მიჭირავს ეს ბოთლი ხო მიჭირავს ხელში? იქ რაღაცე უნდა ვეძებო. ხო, მაგრამ ადამიანს უბრალოდ ამოგვივარდება თავიდან, რომ აი რაღაცა დევს. სხვათა შორის მე მომსულია ტელეფონზე. ხელში მჭერებია და სად არის თქო? შენ 70 ტელეფონი გიჭირავს და იმიტომ. ხელში მჭერებია ტელეფონი და სად არის თქო? ეგრე ტელეფონზე ნამდვილად არ მომსვლია, მაგრამ მე მომსვლია. მე გიტყოდა მეორეს მე სამი ტელეფონი უჭირავს, ოთხი ეგ იმის ბრალი. ოთხი სად უჭირავს შეგალო ორი ტელეფონი? ან სამი სად მიჭირავს? ორი ტელეფონი მაქვს, ორი რაღაცა. სამი არ ქონდა. სამი სად ამაქვს? მადე რა, დედა შენს მე იქ ჩემი აღარ არის. ჩემი არის ჩემი საკუთარი რომ მაქვს. ეს გიორგისი აღარ. რა შვევში ხარ და იქ. წაიქცა გონი თუ რა ქენი. რა გემართება შენ კარგი შენ კიდე რა იყო? ვაიმეო და სულ ვაიმეზე გაყვიდის და. მე მეუბნები ხოლმე დაბანდალებო და შენ უარესად დაბანდალებ. აი ფეხი გიორგი აგერ იმ დღესაც წამომედო და ახლაც აი აგერ მაგდავს ფეხი. ახლოს მოდის და ფეხები ის არის რა ქვია. უნდა გაიხედო. წეღანდელი სა არ იყოს. შემომივარ და ღორსო არ აჭამეო ერთი ცალი ჩაუყარეო. ვეუბნები ხარ სამი ცალი ჩაუყარე ღორს მეთქი სამი. გინდა თუ არა ორი ცალი. შენ ეგ ღორი გაათამამე აქ საჭმლით. რო აღარ აქვს ხოლმე, იმიტომ ანგრევს იქაურობას. ხო, ამდენი იმიტომ დაანგრია. არ უნდა ამდენი. თუ მყავს ქე უნდა აჭამო. დედა არ უნდა ამდენი. ყოველ ბევრი არ უნდა ჩაყრა მე არ სად გამიგია. მე მას რა გავს იქაურობა. ვაჭმევ ეგ ერთისა სამჯერ ვაჭმევ მაგის ღორი გოდოს ღორი. სამჯერ აჭმევ თუ ოთხჯერ აჭმევ არ ვიცი და მე ჩაუყარე საღამოზე და შუადღეზეც ხო ჩაუყარეთ. და რაღა უნდოდა მე ოთხედ. ჰა? შუადღესას აღარ ჩემო დილით გვიან ვაჭამეთ აღარ ჩემო. მე ხო ჩაუყარე თუ გიომ ჩაუყარა რაზე ღრუტუნებსო და ჩავიდა და ჩაუყარა. არ ჩაუყარე. არ ჩაგიყრი ჩახვედი დედა? რა? ქვევით. მე სად ჩავედი ის არის რა ხო გითხრა ღრუტუნებს თქო და ყურსასმენები გავიკეთე და საერთოდ აღარ გამიგია. მეთქი შენ ჩახვედი, მე რა ვიცი. არა, მე ამ საღამოზე მე კი ვაჭამე, მაგრამ ხო მითხარი. მე შეშაზე რო წავედი ღრუტუნებს ღორი თქო და რატო ღრუტუნებს აჭამეთ თქო, მე თქვენ გითხარით. რა ვიცი მე მეგონა თქვენ ბებო არ იყო და რანაირად მითხარი, თუ არ იყო ბებო და მე რა მე რო აქ შემოვედი მე მეგონა შენ უნდა წასულიყავი, რა ვიცი. სახლში. ფარდებს ავრეცხავდი გამტარებული. მე ყურსასმენები გავიკეთე მერე და იმას ავქენი რა ქვია. საერთოდ ისიც აღარ გამიგია, ღრუტუნი კი არა. წყალს არ მივაქციე ყურადღება ვერ გიორგიმ ჩაუსხაო. მრუტუნი მქონდა მეთქი წყალი, მქონდა, გაიგონი ადამიანის, მქონდა. რა ვარ წეღანა საჭმელი არა ქონდა, ისე ის არ ქონდა, რა ქვია. წყალი. წყალი. მოკლედ რა შემახონა რა. ყოველ ხო წუთში აი ღორთან ხო არ ვივლი კაცო აქ საქმე მაქვს. ყოველ წამში რა ბედითივით აი ღორთან ხო არ ვივლი ახლა. თავის სიძე იყო ეგრე. სულ ღორთან იყო. ღორთან იჯდა სულ. კი არაფერი ახლა. სულ ღორთან იჯდა. ღორთან. ეგ არის უაზრო. დღეში სამჯერ შეიძლება ჩახვიდე ერთხელ. მე გეუბნები ამოიყვანე აგერ და დაიწვინე ლოგინში. სამჯერ, მაგრამ ყოველ წუთში ცადვია რომ საქმე მაქვს ახლა. დღეს სადმე ცალა ფანჯრებიო. გინდათ საქმე არ გქონდეს დედა, ყოველ წუთად შკაფებიო და რა ვიცი რაღა, ჰა? ხო არ იჯდები? იქ უნდა ივიჯდე ალბათ, გიორგი, რა ვიცი. წავალ ბარემ საწოლს ჩავიტან და დავიწვევი იქამდე იქნებ. აბა იყვანეთ თქვა გეუბნებით. მეორე. რაც გინდა რა მამა შენი არ იყოს სახურევში. წელიწადს ზამთარში მოყარაყი გოჭები და ფეთში ენთო და ისე ღუმელი. მოყარაულობდა თო შიგნით რო შიგნი როდის იწვა მერე ხო ჩადიოდა. ჩადიოდა ხოლმე. მაგრამ ფეთში გეენთო და რაღა მძღურმელობა გული იყო. ფეთს სუნთებდა და ბარა იქ. ახლა მაგრამ ახლა მართლა უაზრობა ყოველ წუთში. დაუდგარყი, ზამთარში მოყარაყი გოჭები და ფეთში დაუდგარყი. ო ისედაც იცოდა გინდა ფეთში არ იყო, მაინც იცოდა ყოველ წუთას ჩადიოდა შიგ ქვეშ. აი ეს არის. ქვემოთ. ეს გავს კიდე, ხო? დაუტოვა დედა ჩემსაც ეგეთი ისინი რა. მე კიდე მაცივართან მივალ ხოლმე და დავდგები. მერე თუ დამიტოვა. ის ბებია შენი, ეს შენ ბაბუა შენსა გავხარ. მე კიდე მაცივართან მივალ დავდგები უყურებ ნეტა რას უყურებ არ ვიცი. გამოხსნი მაცივარს ვიყურები შიგნით. და რაც არ დევს ის არ უნდა და მერე და მერე აწუწუნდება მაცივარი მივხურავ წავალ. მერე ისევე მოვალ იმას ვიზამ გამოვაღებ. რა შედევით რო ვეღარ გამოიღე თქვენც კიდე მე არა მე რა ვიცი შევდევი რაღაცა და ვეღარ გამოვიღე და. მე მაცივართან არ მივდივარ თუ საჭმელს არ არიან შესადები და ქვაბები თუ დევს ხოლმე რო დევს ხოლმე გადავხედავ თუ რამე არის კარგი გამოვიღებ შევჭამ თუ არა და არა. და ჩვენებს რო დაინახავდა ჩემებს. იმიტომ და მაცივართან დედა ჩემი ღორთან არ ინაჩვევი იქა ყოველ ხო მე მაცივართან მივდივარ. მე მაცივართან მივდივარ. იმისავით რა ქვია. მაცივარი უყვარს მაცივარი მიყვარს მე ძალიან თან. მაცივარი. ზაფხულში არის კარგი მაცივარს. ვაი მე რო გამოხსნი საყინულეს რა კარგია. აუ ყინულების ჭამა რა კარგია. როდის მოვა? მინდა. ზაფხული არ მინდა, ყინულების ჭამა მინდა. რატო არ გინდა ზაფხული? ზაფხულია ჯადავად მინდა. ალერგია მაქვს ციხიკინი რა ის წვინება. ზაფხული არ მიყვარს, ზამთარი მიყვარს მე. გაზაფხული მიყვარდა ადრე და ისიც აღარ მიყვარს, ყვავილები რო ყვავდება, ის არის რა ქვია. ფეთქება გემართება. ცუდათა ვარ. გარეთ ვერ გავდივარ. რა ცუდი შეგრძნებაა რაღაც ალერგია რო გაქვს. მაღაზიაში რომ მივდივარ, კიდე იქით ჩასვლა არ მიყვარს ქვემოთ. სად ეს? აი ლიბრეს მხარეს რომ მივდივართ. ცუდი შეგრძნებაა აუ ისინი რო არის გაყვავებული, რა ქვია? ცაცხვები ფუ რა საზიზღარი სუნი რა ცუდი სუნი მოვიდა რა არის? ჰა? რაღაცა იდე შემოვიდა. ქენი შენ რა უნდა გექენ? მე რა მქენიო, შენ რა უნდა გექნა? სკუნსი ხარ თუ ქა? მე რა მქენიო? შენ თავზე რატო ვერ გავიგე ყველაფერს? ჰა? უიმე! გამარჯვებაში ახლა ეგ გაგი ხალხო, კიდევ კარგი თქვენთან არ მოდის სუნი. რა ცუდი სუნია? შემოვიდა საზიზღარი სუნი აი რაღაც. ფორთოჩკა აღია და ცუდი სუნი მოვიდა. გამარჯვებაში. გამარჯვებაში გაგიკვირდეს ახლა ცუდი სუნი. გასხი გიორგი დუხები მაინც რაღა. სად არის გასასხმელი დუხები შენც კიდე? ვაიმე. როგორ სახუმარო დავდგი. მე გავიცინე ეს რა იყო. დავერჩი კიდე. გასხი დუხიო, სად არის გასასხმელი დუხი? რაღაც არ მაქვს საქმე. გასხი დუხიო, სად არის გასასხმელი დუხი? როგორ სახუმარო იცი რატო დავეცინა აღარ ყო. რა მაგრად მჭვიანია გოგო ეს ეკრანი დაინახე. გავწმენდავ და მაგრამ ის არის ხო გამორთულზე უნდა გავწმინდო არ შეიძლება სველი. ვაიმე ღმერთო კი არა გიორგი. გიორგიმ რომ მითხრა ეს არისო რა ქვია. სადაა დუხი? აბა სად არის დუხი გასასხმელი? იმაზე გამე. დუხს იმას ვისხავე. ეს მივისხა მეორეს და ვსიო და სად არის სახლში გასასხმელი? ვაიმე რამდენი ვიცინე. არომატის სუნი გაეთადგას. ძალიან. მე ვაიმე რამდენი გავიცინე ხან ხო რა. დუხიო, დუხიო. დუხი გაასხი მეთქი, აპა რა უნდა მეთქვა. კიდე გამარჯვებაში რამდენი ეგ სუნი მოაქვს. იმდენი დუხი თუ ვასხი თქე სად არის ასე? გეგი ეს სად არის დედი? ვაიმე რამდენი გავიცინე ღმერთო დალოცვილო. ღმერთო სიკეთე მოგვეცი ყველას, თქვენც და ჩვენც. გაიძურწა გიორგი, სად გაიძურწა, კინაღამ დაიღვჯა რა. სიცილით. დედა, იმასკენ ეგ გამოვხსნი ახლა და გავფენ მაგეებს. რასა დედა? კურტკები მაქვს. ჯერ ხო, ჯერ არ კურტუკები მაქვს. არ შეგვიძლია დედა. სუფთა ის არ ჩაიცვი, რა ქვია? რა? შარვალი ხო ჩავდევი იქ სახლს. სუფთეები მაქვს უკვე მიღებული. ბუჩქები ხო ჩა გეტრები არ გინდა იქიდან გამოიყენო. მაქვს გერა მაქვს. გარეცხილები? კი. ხო არ გავრეცხო კიდე. ჰა? ხო არ დავრეცხო რო ხვალე აღარ გაყინ, რო გაყინოს ვეღარ გავრეცხავ. ჩართევი მანამ კინოს უყურე. ჰა. შინ ამეებსაც მოგცემ შენ თუ გარეცხავ. მერე გარეთ უნდა გავფკიდო და. გაპიდე მერე და ესე ამასაც. ჰა გიორგი, რამდენი გავიცინეთ დედა, დუხი გაასხიო და გიორგიმ რო თქვა. რას დუხიო? აი აბა უკვე სად არის კიდე რა დუხის ყრალი სუნი მოვიდა. გარეთ არის სასიხარე სუნი რაღაც. ხო, აი აქ კარი ის ჩემ ვაიმე რა ცუდი შენ კიდე რა სუნია. გაგიკვირდა გამარჯვებაში. აუ. დედა რა, აი ორია, საქონელია. კარგით ხალხო, რა უბედურების სუნია რა არის? მოდი ცოტა უნდა იწყარ უკან და ვისხი შეკამ. გავიგუდე რა, გარეთ ვერ გაჩერდები ადამიან. ფუ, დედა გაცინება ეგ იყო. მადლობა. აუ დღეს რაღაცა მჭირს მე. გეყოფ ამ მყელი. რაღაცას მიშვება. რას გიშორება? მე რა ვიცი. მიშვება რაღაცას. არ იქა მიხურე კიდე არ შემოიდეს. ცუდი სუნი. 9 და 80-ის რა უი მე 6 ყოფილა. 6 ყოფილა. 9 და რამდენი გეგონა? 9 და 80. მოთხოვე. ესეა მოbrunებული 9 და ის არის რა ქვია. 9 და 80 და მეთქი უკუმა წერია. აჰა. აა. 9 და 80 რანაირად ეწერება უკუმა ახლა შენ გამორჩეჭეცი. მე რა ვიცი მე მეგონა უკუმა 6 და 80-ია. ხო და სულ არაფერი აქ 6 და 80. ხო, აი ერთი ბეწო რაღაცა იყო 6 და 80 რა ამბავია. მაგრამ ყველაფერი გაძვიდა და ეგ რა. ძვირდება ყველაფერი და ჰა? იძახი. ბევრი ძენგი გვესაჭიროება. მანი გვინდა, მანი. მანი მანი. მანი მანი მანი. მანი მანი. ტარანანანა. მოდი ახლა დავემშვიდობოთ კოსტა იგი კუტკები მაგასაფერი. კუტკები? და ისინისაც შევყრი ბარემ, აი ისინისაც თუ აი იმებსაც შევყრი. რა შეყრი? აი იმებსაც შევყრი, რომ ხვალ რო გაყინოს ვეღარ გადავრე. რა ვიცი, უცნაურება მინდიმოდის. ძალიან. უცნაურება არის. მე ქუდუნად შეაბერე. აბა ჰე დაგემშვიდობებით ხალხო. კარგად იყავით. ასე მხიარულ ნოტაზე, ნოტაზე. გემშვიდობებით. კარგად იყავით, მაგრად იყავით, ჯიგრად იყავით. ყველაფერი საუკეთესო ყოფილიყოს თქვენთვის. ბაი. გამოიწერეთ არხი და დაალაიქეთ ვიდეო. ბაი. აბა ჰე და აბა ჰო. Thanks for watching. Watching, watching. Thanks for watching. Bye.